დღეს ნახავთ ახალ პროგრამას, რომლის დახმარებითაც ხდება დროის ხაზის შექმნა, ეგრეთ წოდებული timeline-ის. ეს ვიდეო იქნება მიმოხილვის სახით. ნახავთ როგორ ხდება რეგისტრაცია და რა ფუნქციები აქვს ზოგადად, ხო? საჯარო შეხვალთ აქ features-ს რო დააჭიროთ, ნახავთ ამ ფუნქციებს რაც აქვს და რაც საინტერესოა, ამ პროგრამაში შეიძლება ვირტუალური კლასის შექმნა, მოსწავლეების დამატება და ამ დროის ხაზების დროს დავლების სახით მიცემა. Კარგით, დავაწყოთ მაშინ. პირველ რიგში ნახოთ რეგისტრაცია როგორ ხდება. ამის საკეთებაში გვიძლია აქედან, ახლა დავაჭიროთ ან აქაც ჩანს ეს წერია sign up. იგივე წერია პრინციპში ზევითაც. აქ რო დავაჭერთ, გავავლეთ რეგისტრაციას. Და პირველ რიგში უნდა შევარჩიოთ ეს ანგარიში, რომელსაც გქვნით, ეს არის მასწავლის ანგარიში თუ მასწავლის. მოდი ჯერ შევქნათ მასწავლის ანგარიში და მერე მეორეც ნახოთ როგორ იქნება. წერთ სახელს და გვარს. Შემდეგ აქ წერთ ელექტრონული ფოსტის მისამართს. Და აქედან ერთ-ერთი უნდა შევარჩიოთ, თქვათ იყოს ეს ჩვენ შემთხვევაში. Და წერთ პაროლს. გადავიყვანთ ლათინურ კლავიატურაზე და წერთ პაროლს, რომელიც გვინდა რომ იყოს ამ საიტზე ჩვენთვის, ხო? Და აქ ვაჭერთ, ამას მომნიშნავთ, რომ მეთანხმებით პირობებს, ხო? Კარგი, გონი ყველაფერი რიგზია. იმედია ქართულ ტექსტს აღიქვავს, ნახოთ როგორ წავა. კი ბატონო, გონი ყველაფერი რიგზია. Და ახლა ჩვენ მეილზე მოგვივიდა ინფორმაცია, რომელიცაც უნდა დავადასტუროთ, რომ ეს არის ჩვენი მეილი და ანგარიში შეიქმნება, ხო? ხა შევიდეთ ჩვენს პოსტაზე. Და აქ მოგივათ ესეთი წერილი ტომას კეჩელ. რომელიც გვეუბნება რომ დავასრულოთ ჩვენი ანგარიშის შექმნა ამ საიტს. კი ბატონო და დავაჭერთ ამ ღილაკს. ჩვენი ანგარიში შექმნა, ხა დაიწერა ჩვენი სახელი. ამას ვუ დავაჭერთ, შეგვიძლია დამატებითი ინფორმაცია დაწეროთ, თქვათ რომელი კლასის მასწავლებელი ხართ. და აქედან გამორთოთ ან ჩართოთ სიახლეები, რომელიც თქვენს მეილზე მოვა. მოდეთ გამოვიდეთ საიტიდან და ნახოთ როგორ ხდება მე შესვლა. ან ჩვენ ანგარიში შევქმნით და უკვე აქედან დავწერთ ჩვენს mails parols და შევალთ ჩვენს ანგარიში. კი ბატონო, ახლა ნახოთ როგორ ხდება მოსწავლის ანგარიშის შექმნა. პრინციპში მოდით მანამდე შევქმნათ კლასი, ხო? იმიტომ რომ მოსწავლემ რომ გაიაროს რეგისტრაცია, მე უნდა ასე მიუთითოს კლასის კოდი, რომელსაც მასწავლებელი აძლევს. როგორ ხდება კლასის შექმნა? ახლა ჩვენ ვართ ჩვენს კლასების გვერდზე, ხო? და აქ ვაჭერთ ამ პლუს. წერთ კლასის სახელს, თქვათ იყოს. კლასი პირველი და წერთ და უთითებთ რომელი საფეხური არის დაწყებითი საბაზისო თუ საშუალო, ხო? თქვათ იყოს დაწყებითი და ვაჭერთ აქ create class. ჩვენი კლასი შექმნა. და აქ იწერება კოდი, რომელსაც მისცემ თქვენს მოსწავლეებს. აქ არის გვიჩვენებს ნულს მოსწავლეების რაოდენობას, ხო, ჯერჯერობით. და აქ გვიჩვენებს ასევე ნულს იმ დროის ხაზების რაოდენობის, რომელიც დავალებას აქვთ ამ კონკრეტულ კლასს, ხო? კი ბატონო, ახლა გადავიდეთ და შევქნათ მოსწავლის ანგარიში. ასევე აქედან sign up შევდივართ. და ვირჩევთ მეორეს. ანუ ამის დაკეთება მოუწევთ მოსწავლეებს, შეგვიძლია თანახოთ ეს ვიდეო აქედან. კი ბატონო, აქ დავწერთ ახლა კლასის კოდს. რაც იყო. კი ბატონო, ეს იყო კლასის კოდი. სამნიშნო რიცხვი, მე მოსწავლე წერს თავის სახელს. ნუ დავწეროთ აქაც იგივე. წერს სახელს, ასე თქვა username-ს ეგრეთ წოდებულს, რითაც შეძლებს შესვლას. თავის ანგარიშზე ქართული შეიძლება დაიმახსოვროს, მაგრამ მოდით მაინც ლათინური ასოები დავწეროთ. და წერს პაროლს, რომელთან შეძლებს შესვლას. ესე ჯობია ლათინური ასოები დაწეროს და რიცხვებით, ხო? კი ბატონო, ანუ მოსწავლე რო შევა, დაწერს კლასის კოდს, ხო? რომელსაც მასწავლებელი აძლევს, წერს თავის სახელს და გვარს. შეიძლება ქართულად დაწეროს და წერს იმ თქო username-ს, ეგრეთ წოდებულ username-ს, რითაც შედის თავის ანგარიში და ეს სასურველია დაიწეროს ლათინურად. რომ შეიძლება ქართულიც დაიმახსოვროს, ხო? და წერს პაროლს. და აქ იმეორებს იგივე პაროლს. და ბოლოს აჭერს ღილაკს sign up. კი ბატონო. ახლა ჩვენ ვართ, ეს არის მოსწავლის ანგარიში. როგორც ხედავთ,
მოსწავლეს არ აქვს ეს ღილაკები, რაც იყო class და students მარტო timelines, ანუ თვითონ მოსწავლესაც შეუძლია შექმნას დროის ხაზები და გამოჩნდება ინფორმაცია, როდესაც მოსწავლე მასწავლებელი დავალების სახით მისცემს მოსწავლეებს, კონკრეტული კლასის მოსწავლეებს ამა თუ იმ დროის ხაზს, ხო? ახლა დავაბრუნდეთ მასწავლებლის გვერდზე. Да, если когда утвердят этот гвердь, გამოჩნდება ჩვენი ახალი მოსწავლე. Ага, გამოჩნდა ჩვენი მოსწავლე. Рад შეგვიძლია გავაკეთოთ, ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ პაროლი, მის ანგარიშს შევცვალოთ პაროლი, ხო? Да, ეს შეიძლება ჩვენი კლასები. Когдан შეგვიძლია ნახოთ, ან ცალკე students მოსწავლეები, ხო, აქედან ხედავთ ყველა მოსწავლეს ვინც ყავს, ხო? როგორც ხდებით, შეგვიძლია რამდენიმე კლასი შექმნათ. Და შემდეგ მოსწავლეები გაანაწილოთ ამა თუ იმ კლასში. Და აქ რო შეხვალთ, მოსწავლეების გვერდზე ხედავთ სახელს და გვარს და რომელ კლასში არის ეს მოსწავლე. Პრინციპში ეს არის ძირითადი. შემდეგ ვიდეოში ჩვენ კონკრეტულად ნახავთ ეს timelines, დროის ხაზი, როგორ ხდება კი ამათი შექმნა. მაგრამ აქვე აღვნიშნე, რომ აქ არის რამდენიმე კი შექმნილი, ეს არის თვითონ ამ საიტის ადმინისტრაციის მიერ შექმნილი, მაგრამ ეს ფასიანებია. თუმცა არის თვითონ სხვა მომხმარებლების მიერ შექმნილი დროის ხაზები, რომელიც ძალიან შეგიძლიათ ნახოთ აქ, view all რო დააჭიროთ. და თქვათ, აი, ავიღოთ თქვათ ერთ-ერთი დროის ხაზი, დავაჭიროთ view timeline. და ახლა, როგორც ხედავთ, ჩვენ შეგვიძლია ეს კონკრეტული დროის ხაზი მივცეთ დავალება ჩვენს კლასს. ჩვენ მარტო ერთი კლასი გვაქვს და მაგას გვიჩვენებს, მაგრამ რამდენიმე თუ გეკნებათ იმასაც აჩვენებს. და ამას რომ დავაჭიროთ, ახლა ეს დროის ხაზი არის დავალების სახით მოცემული ჩვენი კლასისთვის. და აღსანიშნავია, რომ ეს დროის ხაზები, ხო, თქვენ შეგვიძლიათ როგორც საჯარო გახაროთ, როგორც ახლა ვნახეთ ესენი იყო, ან მარტო თქვენთვის და თქვენი კლასისთვის, ხო? ამას თქვენ მე რიჩევთ თვითონ, ხო? აქედანაც ჩანს აქ გამოჩნდება მარცხენა მხარეს ჩვენი მოსწავლეების მიერ შექმნილი დროის ხაზები და მარჯვენა მხარეს ჩვენს მიერ შექმნილი დროის ხაზები. რომელსაც აქედან ვამატებთ, როცა დავაჭერთ ღილაკს პლუს, ხო? ამას შემდეგ ვიდეოში ვნახავთ. და ბოლოს მოდით ახლა გადავიდეთ ისე მოსწავლის გვერდზე და ვნახოთ ის დავალების სახით, რაც მივუთითეთ, როგორ გამოჩნდება აქ. გადავტვირთოთ გვერდი და აგერ გამოჩნდა, რაც მასწავლებელმა მოგცა. ახლა შევიდეთ. ხო, ეს ღილაკები როგორც ხედავთ აღარ არის, ხო? იმიტომ რომ მოსწავლის ანგარიში არის. და ესე მოსწავლეს შეუძლია კომენტარების დაწერა და ამ კონკრეტულ დავალებაში შეუძლია განხილვაც გააკეთოს სხვადასხვა საკითხების, ხო? ხო, ასე როგორც თქვით არის კითხვები და ამას ნუ პრინციპში შემდეგ ვიდეოში ვნახავთ. ჯერჯერობით ამით დავასრულებთ. თუ რამე კითხვები გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ. Да, როგორ ხდება timeline-ის შექმნა? მასწავლის ანგარიშიდან, ხო? ამას ვნახავთ შემდეგ ვიდეოში. პრინციპში სულ ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის.